Sasoplo sameurneo danishnulebis mitis naqvetebis saqutrebashi daregistrirebis motkhovni chakshi saprotesto aktsia gaimarta. Mitis partob sadet 13 etapze avtobanis mshenebloba mimdinareobs mosakhleoba 25 tseli amushaobs. Adgilobrivta ganzkhadebit qvela saqiro dokumentatsiis arsebobis miukhedavad mad naqvetebis daregistrirebis sashualebas aradzleben. Aktsiis monatsileebs shoris arian isetebits vins 2008 tsels mitis gaformeba shezles tumtsa 2 tslis shemdeg mitsa gaurkveveli mizezebis gamo isev chamoartves. Mosakhleobis ganzkhadebit mad sasamartlo protsesi moigeb თუმცა გადაწყვეტილება ძალაში დღემდე არ შესულა. Მოსახლეობის ინფორმაციით, მიწა, რომელსაც ისინი წლების განმავლობაში ამუშავებდნენ 2012 წელს ფარულად, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება აგრომეტრ სახელმწიფომ დაუკანონა. თემის დეტალები მომდევნო გამოშვებაში. 2012 წელში აღიარების კომისიამ დაგვიკანონა. აგერ არის მისი საბუთები ყველაფერი. 2010 წელში მოვიდა შემდეგ წერილი, რომ დარღვევის გამო გაგიუქმდა თქვენ აღიარება. Ეს გაგვიუქმეს ჩვენ გაფორმებული იქ. Შემდეგ სასამართლოში შევიტანეთ საქმე, სასამართლოს მოვიგეთ. Აქამდე ჩვენ ამ საქმეს იმაშობდნენ რა, ვიწელავდნენ რომ არ გაეფორმებია ჩვენზე ესა. Თურმის ეს უკვე 2012 წელში გაიყიდა სხვაზე, სულ სხვაზე ვიღაცაზე. Агро рецвия თუ რაღაცა არის მოვითხო რადგან მე ჩემი ხელით გაკეთებული ვარ ის მიწა და გაწმენდილი და ნამუშავი ვარ ამიტომ ეს ადგილი დამიბრუნდე, ადგილი კი არ დამიბრუნდეს, ამის სამაში რაც ვიმუშავე და რაც ვიმწვალე, ამის ანგარიში გამისტოროს. Რადგან მე შემიშალა ხელი და დოკუმენტაციი ყველა დამჭა, ამიტომ ან მიწამომცას და ან ფული.